გაცემულო რესპუბლიკელებო კონფერენციის მონაწილეობო, მოვიდა დრო რომ შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი მუშაობის შედეგები, კონფერენცია რომელიც მიეძღვნა დემოკრატიული მოდერნიზაციის თემას. ჩვენ რამოდენიმე თემა მიმოიხილეთ და ყველა წარმოადგენთ ჩვენს ასე ვთქვათ დასკვნებს. პოლიტიკური დღის წესრიგი, რესპუბლიკური პარტიის თემა, რომელზეც მე ვსაუბრობდი და საათნახევრის განმავლობაში ვისაუბრეთ, მე მგონი შეგვიძლია შევაჯამოთ შემდეგნაირად, რომ ქვეყანაში დადგა ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი იმისათვის, რომ გავიმარჯვოთ საბოლოო ბრძოლაში ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის და მისი ევროპული ინტეგრაციისთვის. ჩვენ გვაქვს პატივი და პასუხისგებლობა, რომ გავუმკლავდეთ იმ ამოცანებს, რაც არის ქვეყნის გარშემო, იმ საფრთხეებს, რაც ქვეყანას ემუქრება და დავიმკვიდროთ ადგილი ევროპაში. მეორე, არის ყველა პირობა იმისთვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანაში დამკვიდრდეს დემოკრატიული ინსტიტუტების მართველობა და დასრულდეს დემოკრატი ლიდერების თუ ნაკლებად დემოკრატი ლიდერების მართველობა. მესამე, შევთანხმდით ჩვენ იმაზე, რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში თავარი მოთამაშე უნდა იყოს საქართველოს ძლიერი მოქალაქე და მოქალაქეებმა უნდა გადაწყვიტონ ქვეყნის ბედი და აღარ უნდა მოხდეს ისე, რომ არჩევნებში წარმატება ან წარუმატებლობა დამოკიდებული იყოს ძლიერ ლიდერებზე, ადმინისტრაციულ რესურსზე, ფულზე, გარე ფაქტორებზე, სხვა ქვეყნებზე და ასე შემდეგ. ამისთვის მოქალაქე რომ ძლიერი იყოს, ჩვენ დარჩენილ ორ წელიწადში ჩვენს კოალიციელ პარტნიორებთან ერთად, კოალიცია ქართულ ოცნებაში, ჩვენს თანამებრძოლებთან ერთად, ვისთან ერთადაც 2012 წელს წარმოუდგენელ წარმატებას მივაღწიეთ, უნდა დავასრულოთ იმ საკითხების მოგვარება, რასაც დავპირდით ქართულ ხალხს. ამ თვალსაზრისით რესპუბლიკური პარტია პირდება თავის პარტნიორებს, რომ იქნება უფრო ენერგიული, უფრო მეტად შრომელი, უფრო მეტად პრინციპული და ამასვე ელის ყველა პარტნიორისგან. ამიტომ ჩვენ გვექნება ძალიან კონკრეტული ინიციატივები კოალიციის ფარგლებში, მაგრამ ამასობაში ჩვენ ვართ პოლიტიკური პარტია და ვიყურებით მომავლისკენ. ამიტომ მომავალი ჩვენ წარმოგვიდგენია ასევე კოალიციებში, მაგრამ თვისობრივად ახალ კოალიციებში, ისეთ კოალიციებში, რომელიც დამკვიდრებულია ევროპაში. ანუ იქ, სადაც კოალიციური შეთანხმებაა განსაზღვრული და საზოგადოებისთვის ცნობილია, რატოა ესა თუ ის პარტია ამა თუ იმ გაერთიანებაში და როგორ იზომება ჩვენი წარმატების თუ წარუმატებლობის შედეგი ხარისხი. და ბოლოს, ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ რესპუბლიკურ პარტიას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ამოცანა, ლიბერალური იდეების კიდევ უფრო გავრცელება ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში, თავისუფლების იდეის გავრცელება, იმიტომ რომ ის თავისუფალი საქართველო, რომელსაც დარწმუნებული ვარ, ძალიან მალე ვიხილავთ ბოლომდე თავისუფალი საქართველო, უნდა იყოს თავისუფალი მოქალაქეებით დასახლებული. და ეს ძლიერი მოქალაქე ვერ იქნება მოქალაქე, თუ ის არ არის თავისუფალი, თუ ის არ არის განათლებული და თუ ის არ არის დაცული ჯანმრთელობის და სხვა სოციალურ საკითხებში. ასე შეჯამდა ჩვენი პოლიტიკური დღის წესრიგი ქვეყნის, კოალიციის და პარტიის. აი ამ დღის წესრიგით ჩვენ ვაგრძელებთ ძალიან აქტიურ საქმიანობას დარჩენილ ორ წელიწადში. დიდი მადლობა.